Millions of Madamianma, Barcelona, Spuchepsi, Catalonis, Autonomist, Autosis, Hardasajerat, Manifestatia Moats, Shidobiani, Saprotestum, Slelo, Bakalaki, Central Ur, Kuchepsim, Dinareunda, Saprotestu Artsis, Mizazi, Espantis, Constitutionis, Samarcos Gadas, Gotilabarata, Romistana, Fadas, Catalonis, Autonomist, Autosis, Ramdenime Puktigaukunda, Constitutionis, Samarcos Datinilabit, Catalonis, Sovrebi, Opizial, or Documentepsi, Rodurce Spanelebis, Chites Arabian, Catalonis, Autonomist, Autosi, Oritas, Excel, Espantis, Parliament. Miro. Ავალიში ნატო ძალების წინააღმდეგ საპროტესტო აქციები გრძელდება. Ასობით დემონსტრანტი ნატო ძალების მიერ ჩატარებული სპეცოპერაციის გასაპროტესტებლად ქალაქ მაზარის შირიფის ცენტრში შეიკრიბა. ნატო სამხედროების მიერ ოთხშაბათ ჩატარებული ოპერაციის დროს ორი ადამიანი დაიღუპა, სამი კი ნატო სამხედროებმა დააკავეს. Ბოლო პერიოდში ნატო სამხედროებს რამდენიმე მსგავსი ინციდენტი უკავშირდება. Ერთ-ერთი მათგანი აღმოსავლეთ ავღანეთში მოხდა, როდესაც ნატო სამხედროებმა შეცდომით 6 მოქალაქეს ცეცხლი გაუხსნეს. Მაშინ ნატო ძალების ოფიცრებმა მომხდარზე პასუხისმგებლობა აიღეს. Ასობით დემონსტრანტი ნატოს ძალების მიერ ჩატარებული ოპერაციის გასაპროტესტებლად ქალაქ მაზარის შარიფის ცენტრში შეიკრიბა. ნატოს სამხედროების მიერ ოთხშაბათ ჩატარებული ოპერაციის დროს ორი ადამიანი დაიღუპა, სამი კი ნატოს სამხედროებმა დააკავეს. ნატოს სამხედროების განცხადებით ქალაქის მიდამოებში გამთენიისას დაკავებული და მოკლული ადამიანები თალიბანების ბოევიკები იყვნენ. ადგილობრივი მოსახლეობა კი აცხადებს, რომ ნატოს სამხედროებმა უდანაშაულო მოქალაქეები მოკლეს. Mazari Sharifi სამხრეთ ამღანეთის ბალხის პროვინციის ქალაქია. Საერთაშორისო ძალებმა პროვინციის კონსულთან და ადგილობრივ პოლიციასთან შეუთანხმებლად ჩაატარეს ოპერაცია და ორი მშვიდობიანი მოქალაქე მოკლეს. ჩვენ ავღანეთის უდანაშაულო მოქალაქეების მოკლას არ შევეგუებით, ამიტომ შევიკრიბეთ აქ. Ბოლო პერიოდში ნატო სამხედროებს რამდენიმე მსგავსი ინციდენტი ჰქონდა. Ერთ-ერთი მათგანი აღმოსავლეთ ავღანეთში მოხდა, როდესაც ნატო სამხედროებმა შეცდომით 6 მოქალაქეს ცეცხლი გაუხსნეს. Მაშინ ნატო ძალების ოფიცრებმა ინციდენტში ბრალი საკუთარ თავზე აიღეს. ეს შეცდომები იმ პერიოდში ხდება, როდესაც ნატოს საერთაშორისო ძალები ახალი მეთაურის ხელმძღვანელობით ავღანელი ხალხის ნდობის მოპოვებას და ავღანეთის უსაფრთხოების ძალებთან კოორდინირებულ მუშაობას ცდილობენ. Კუბის 93 წლის ყოფილმა ლიდერმა ფიდელ კასტრომ, რომელმაც საკუთარი სურვილი გადასცა ქვეყნის მმართველობა, თავის მას რაულს ბოლო 4 წლის განმავლობაში პირველად გამოჩნდა საზოგადოებაში. ფიდელ კასტროსთვის პუბლიკურ ადგილებში ფოტოები 2006 წლიდან, მას შემდეგ რაც ავად გახდა, არავის გადაუღია. კუბის ჟურნალისტებმა ყოფილი ლიდერის ახალი ფოტოები ინტერნეტში განათავსეს, რომლებზეც კასტრო საკმაოდ ჯანმრთელად გამოიყურება. Karishal Alexisgan გამოწვეული წყალდიდობის გამო მერცითის სასაზღვრო ქალაქში უკიდურესად მძიმე მდგომარეობაა. Რეგიონიდან 18000-ზე მეტი ადამიანია ევაკუირებული. Ეროვნული არმიის ჯარისკაცები რეგიონში დაზარალებული მოსახლეობის დასახმარებლად ჩავიდნენ. Დინარის ადიდების გამო მერცითის ხელისუფლებამ ორი ხიდი მთლიანად გადაკეტა, რომელზეც ამერიკის სახელმწიფო საზღვარი გადის. მათ შორის ამერიკისა და ტეხასის მერცითის ნიუევო ლარედოს დამაკავშირებელი ხიდი. სასაზღვრო შტატის გუბერნატორის განცხადებით 20000-ზე მეტი სახლი მთლიანად დატყურილია. სტიქიამ, რომელიც მექსიკას ერთი კვირის წინ დაატყდა თავს, 12 ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა, ხოლო რამდენიმე უგზო უკულო დაიკარგა. Და ბოლოს დღეს იაპონიაში საპარლამენტო არჩევნები ტარდება. ხმის მიცემის პროცესში 104 მილიონი იაპონელი მიიღებს მონაწილეობას. Იაპონელი ექსპერტების აზრით, ეს არჩევნები ქვეყნის ახალი პრემიერის ნაოტო კანის და მემარცხენე ცენტრისტული კოალიციის მიმართ, რომელიც 10 თვის წინ შეიქმნა, მოსახლეობის ნდობის მაჩვენებელი იქნება. მართულ დემოკრატიულ პარტიას უნდა, რომ პარლამენტის ზედა პალატაზე ისეთივე კონტროლი დაამყაროს, როგორიც მას ქვედა პალატაში აქვს.